Sagam Shidovisat Konokurat დღის ამბებს 30 სექტემბრის სიახლეებს საინფორმაციო გამოშვების გუნდთან ერთად ნინო ვართაბედიანი გაგაცნობთ. Ბოლო წლები აქტუალურ საკითხს წარმოადგენს თვითმმართველობის დეცენტრალიზაცია. Არის თუ არა ბორჯომის მუნიციპალიტეტი დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღების დროს და როგორ იმუშავებს ადგილობრივი ხელისუფლება თუ დირექტივებს არ მიიღებს ცენტრალური მთავრობისგან. Არჩევნებამდე ორი დღით ადრე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ამ თემაზე საკუთარ ხედვას გვიზიარებენ. Როგორ უნდა გახდეს თვითმმართველობის მუშაობა უფრო ეფექტური და გამჭვირვალე? Საარჩევნო სუბიექტების და ექსპერტების მოსაზრებები დარინა ხუციშვილმა მოისმინა. Regionis განვითარებისათვის საჭიროა ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობა იყოს გამჭვირვალე და დეცენტრალიზებული ზემდგომი ხელისუფლებისგან. Რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ საკრებულოს და მერიის მუშაობა იყოს სანდო და ანგარიშვალდებული? Ამ კუთხით არჩევნებში მონაწილე პოლიტიკური სუბიექტების მოსაზრებით დავინტერესდით. Მესამე ძალის პარტიული სიის წევრი გიორგი გიუაშვილი ამბობს, რომ ბორჯომს აქვს ფინანსური დამოუკიდებლობა და შეუძლია მართველობა ბევრად ეფექტურად განახორციელოს, თუმცა ამას ვერ ახერხებენ ადგილობრივ ხელისუფლებას უფლებაში მყოფი მაღალჩინოსნები. Როგორც ხე იკვებება ფესვებიდან ზემო და გვაძლებს ნაყოფს, ისე უნდა იკვებებოდეს სახელმწიფო თვითმმართველობისგან და არა ისე, რომ თბილისის გარეშე ვერცეთ გადაწყვეტილებას ვერ ღებულობს ადგილობრივი ხელისუფლება. Თუ გვინდა რომ ბორჯომი იყოს უფრო წარმატებული, უფრო უკეთესი, უფრო მეტ ხალხს დავეხმარო და უფრო მეტი კარგი საქმე გავაკეთოთ, ადგილობრივი საკრებულო უნდა იყოს დამოუკიდებელი. Და ამაში ჩვენ გვიწყობს ხელს პირველ რიგში ადგილობრივი ბიუჯეტი, რომელმაც გადააჭარბა 30 მილიონ ლარს. საკუთარი ფული. სირცხვილია ამ ხელა ბიუჯეტის პირობებში ყოველ წელს ნაშთის სახით 5 და 7 მილიონი რჩება დაუხარჯავი გაჭირვებული ხალხის ქვეყანაში. Და ეს ასე გაგრძელდება, თუ არ მოხდება რეალური ცვლილებები საკრებულოში, სულ ასე ვიჩანჩალებთ, კი შეკეთდება რაღაცა სკვერიც, კორპუსიც, რაღაცა გაკეთდება, ხალხს გაეხარდება, მაგრამ ეს არ არის ის ტემპი, საკადრიცი ტემპი ბორჯომისათვის და ის მასშტაბი, რომელიც ეკადრება ბორჯომს და ბორჯომელებს. Ევროპელი დემოკრატების პარტიული სიის პირველი ნომერი გრიგოლ ჯვარიძე მუნიციპალიტეტის ეფექტურ მუშაობის წინაპირობად ფინანსურ დამოუკიდებლობას მიიჩნევს. Ამბობს, რომ ხელისუფლება დათმობაზე უნდა წავიდეს და ძალაუფლების ნაწილი გაუზიაროს ადგილობრივ მთავრობას. დამოუკიდებლობის შესაძლებლობას მას უნდა ჰქონდეს თავისი ბიუჯეტი. Ეხლა ბორჯომი სხვა რაიონთა შედარებით, ცოტა შედარებით კარგ მდგომარეობაშია, რო აქვს საკუთარი თანხები აქვს. Მაგრამ ბევრ რაიონს თანხები არ აქვს, ამიტომ დამოუკიდებელია თბილისის თვითმმართველობის შვენიერი კოდექსია. Იმის მიხედვით გაწერილია საკრებულოს მუშაობა, გაწერილია მერის მუშაობა და უნდა იმოქმედო დამოუკიდებლობა და რამდენად შეიძლება იყოს ეს გამჭვირვალე. გამჭვირვალე რო იყოს, აი ახლა ირჩევა, ახლა მე მაჟორიტარი არა ვარ, მე სით ნომრით ვარ. Ალბათ მაჟორიტარ დეპუტატებმა უფრო მეტად უნდა იმუშაონ ხალხთან. Ამისათვის უნდა მოხდეს რაღაცა პოზიციების დათმობა ცენტრალური ხელისუფლებიდან და გადმოეცეს, რომ უფრო დამოუკიდებელი იყოს მერი. ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ოთარ არბოლიშვილი ამბობს, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტის მუშაობა ამჟამადაც გამჭვირვალეა და აქვე ამატებს, რომ მოსახლეობა ინერტულია. მისი თქმით, ადგილობრივები საკრებულოს ხდომებს არესწრებიან და მათ საქმიანობაშიც ნაკლებად ერთვებიან. არბოლიშვილის აზრით, პრობლემის მოგვარება საკანონმდებლო ცვლილებები სჭირდება. დეცენტრალიზაციის საკითხი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და პრიორიტეტად არის არჩეული ჩვენი გუნდის ხედვით და გვჭირდება გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებები ამ ნაწილში ქვეყანას და მაგაზე ბიზნეს ჩემი ინფორმაციით მიდის მუშაობა და მეტნაკლებად ეტაპობრივად მოხდება დეცენტრალიზაცია. დეცენტრალიზაციის ერთიანად განხორციელება საკმაოდ დიდ პრობლემებს შეუქმნის ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, არ ეყოფა რესურსი, როგორც ადამიანური, ასევე ფინანსური. აქედან გამომდინარე ეტაპობრივად გარკვეული ფუნქციების გადმოტანით უნდა მოხდეს ეს დეცენტრალიზაცია. მოცემული მდგომარეობითაც საკმაოდ გამჭვირვალეა საკრებულოს მუშაობა. ნებისმიერ საკრებულოს ხდომაზე შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს მოუვიდეს და დაესწროს, ჩაერთოს უშუალოდ პროცესებში და მიიღოს მონაწილეობა საკითხის გადაწყვეტასთან დაკავშირებით. ეგ საკითხი თითქმის მოგვარებულია, უბრალოდ აქტივობაა მოქალაქეობისა და მოსახლეობის მხრიდან ნაკლები. თვითმმართველობის საკითხებში ექსპერტი კოტე კანდელაკი ამბობს, რომ რამოდენიმე წლის წინ სახელმწიფომ დეცენტრალიზაციის კანონი მიიღო, თუმცა ხელისუფლებაში მყოფ პირებს არ აღმოაჩნდათ პოლიტიკური ნება, დათმონ ძალაუფლება და აღასრულონ კანონი. Ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ანგარიშვალდებულის პრინციპი განხორციელდეს უპასუხოდ, ანუ არჩეული პოლიტიკოსები იყვნენ ანგარიშვალდებული პირველი შეამორჩევლების წინაშე. Და რა ვთქვათ, მათი პარტიის ან ცენტრალური ხელისუფლების წინაშე. ჩვენთან საავტომობილო არის ეს დიდი, ვთქვათ, ის საკითხები
იმე მაგალითად ხამათ უფლება მოსლებაშია ეს კომუნალური საკითხების მოგვარება ხომ როგორც არის თქვათ სოფლად წრითმომარაგება საზოგადოებრივი ტრანსპორტი საბავშვო ბაღები და ასე შემდეგ აღნიშნულია ფინანსების გადანაწილება ხო ანუ ფინანსთა სამინისტროს დომინანტის როლი უკავია და ფაქტურად მათაც შეუთანხმებლად ბიუჯეტის პროექტიც კი აღდგება მუნიციპალიტეტებში ზუსტად აი ამ პირველ რიგში აი ამ რაც მათ რესურსი ფინანსური გააჩნიათ მათ დამოუკიდებლად უნდა შეძლონ პრიორიტეტების დასახვა და შემდგომ ამ წინ ფინანსების გონივლად განაწილება. არჩევნებამდე ზუსტად ორი დღე რჩება. 2 ოქტომბრის შემდეგ მუნიციპალიტეტს ახლად არჩეული მერი და საკრებულოს ახალი შემადგენლობა ეყოლება. რამდენად გამჭირვალე და ქმედითი იქნება აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს მუშაობა მომდენო 4 წელი გვიჩვენებს. ბორჯომის მუნიციპალიტეტის 4 სოფელი დიდი, მიტარბი, დვირი, ქვაბისხევი და ჩითახევი გაზიფიცირდება. საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანიამ 2022-24 წლების განმავლობაში უნდა უზრუნველყოს ქვეყნის მასშტაბით 244 დასახლებულ პუნქტში არსებული 19,698 აბონენტის ბუნებრივი გაზით მომარაგების მიზნით გაზიფიცირების საპროექტო და სამშენებლო სამუშაოების განხორციელება, რომელთა სავარაუდო ღირებულება შეადგენს 121,750,620 ლარს. გამოშვებას ინფრასტრუქტურის თემით ვაგრძელებთ. კვირაზე მეტია ბორჯომში კოსტავას მოედნის ტერიტორიაზე სამუშაოები შეჩერებულია. მოხდა გზის დემონტაჟი, ავტომობილების გადაადგილება კი გართულდა. ძღოლები გზის პრობლემაზე საუბრობენ, ადგილობრივ თვითმმართველობაში კი სამუშაოების განახლებას უახლოეს ვადებში გვპირდებიან. ინფრასტრუქტურული პროექტი რეგიონული განვითარების ფონდიდან 4,100,000 ლარით არის დაფინანსებული. გადათხრილი გზის მონაკვეთი და შეფერხებული სამანქანო მოძრაობა. კვირაზე მეტი ასეთი ვითარებაა ბორჯომში კოსტავას მოედანზე. ასფალტის საფარის დემონტაჟის გამო წვიმიან ამინჩი მძღოლებს ავტომობილებით გადაადგილება კიდევ უფრო ურთულდებათ. მოსახლეობა ხო ამ ტერს ხო სულთქავს არა? აქ არიან მანქანები, ძიმეწონის მანქანები შემოდია, პატარა ვაქ, ყველანაირი მანქანები. საბურავებს სალკევა ფუჭებთ, ბენზინის რა თქმა უნდა იცით რა ფასებიც არის, მეტი ჭირდება, მანქანას სათადარიგო ნაწილები უფუჭდება. ყველანაირად ვარ შეზღუდული. არ არის ვიზა შეწონილი ამ რელიეფში, აი ქვის დაგება და წინასა რა საჭირო იყო ეს ამის აჩიჩკნა გაკეთება და ესე მიტოება. დაინგრა მანქანა, თუ არ აკეთებდი რას დაშალეთ ესე, ჩავედიჯა და 200 ლარის ისინი დავაყენებდა რაღაც ისინი ნაწილები. რიგინი გავიდი, გადახვალ. რა ვიცი არა, რა ვიცი. ეს არ გაკეთება ზამთარში კი არ ვიცი რა მგონია. ბორჯომის მუნიციპალიტეტში გვეუბნებიან, რომ სამუშაოები უახლოეს პერიოდში განახლდება. სოსო რაზმაძის განმარტებით ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება სექტემბერში დაიწყო, რადგან ხელი არ შეშლოდა ზაფხულის საკურორტო სეზონს და დისკომფორტი არ შექმნოდათ ქალაქის სტუმრებს. სოსო რაზმაძის თქმით, მოსამზადებელი სამუშაოები თითქმის დასრულებულია. დღეს მდგომარეობით მოსამზადებელი სამუშაოები ფაქტიურად დამთავრების პირას არის, იქ დაგვხვდა სხვადასხვა კომუნიკაციები, რომლის ძველი კომუნიკაციები და რომლის მოწესრიგებასაც გარკვეული დრო დაჭირდა. დღეს მდგომარეობით დღე-დღეზე ელოდება სამშენებლო კომპანია ქვაფენილს, შეკვეთილ ქვაფენილს, რომელიც გამოწერილი უკვე დამუშავებულია და შემოსვლისთანავე დაიწყება მოპირკეთება ამ მოედანს. ეს კეთდება მაღალ დონეზე, თვითონ სამშენებლო კომპანიაც გამოცდილია და თვითონ სამშენებლო მასალაც იქნება ხარისხიანი, რომ იმუშაოს. პროექტის ფარგლებში კოსტავას მოედანი ქვაფენილით მოპირკეთდება. მდინარის სანაპირო ზოლზე კი სკვერი მოეწყობა. ინფრასტრუქტურული პროექტი რეგიონალური განვითარების ფონდიდან 4,100,000 ლარით არის დაფინანსებული. ქვეყანაში ვაქცინაციაზე მოთხოვნა შემცირებულია, ეპიდვითარება კი საგრძნობლად შეცვლილი არ არის. როგორ გაგრძელდება იმუნიზაციის პროცესი და რა გეგმა აქვს ჯანდაცვის სამინისტროს? ამ თემაზე საუბარს ახლა სტუდიის სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. ეთერში გვერდება ანა კასრაძე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან. მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის.
პირველ რიგში თქვენი შეფასება რა იქნება, რატომ შემცირდა ვაქცინაციაზე მოთხოვნა იმ ფონზე, როცა ეპიდვითარება ქვეყანაში ჯერ კიდევ არ არის დასტაბილურებული? რამ გამოიწვია ეს პროცესი? მოგესალმებით. რაც შეეხება ვაქცინაციის ტემპს, აღარ გამეორდები და კიდევ ერთხელ უკვე ყველა დავწმუნდით, რომ ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ჩვენ ეს პანდემია დავასრულოთ, არის ვაქცინაცია. საკმაოდ კარგი, ვიტყოდი, რომ კარგი ტემპი გვქონდა ჩვენ აგვისტოში, 20 დღეში 30,000-ს რამდენიც ავედით. რა თქმა უნდა, ეს არ იყო სრულყოფილი, თუმცა ბევრად უკეთესი ტემპი იყო, ვიდრე ეხლა გვაქვს. ეხლა დაკლებულია და ჩვენ დაახლოებით საშუალოდ 12,000 აცრა გვაქვს დღის განმავლობაში. ამის მიზეზი შესაძლოა იყოს ის, რომ ვთქვათ, ადამიანების ის რაოდენობა, რომელსაც სურვილი ჰქონდა, რომ აცრა ჩაეტარებინა, უკვე აიცრნენ. შეიძლება ეს იყოს. შესაძლოა ახლა უკვე უფრო მეტად უნდა გააქტიურდეს კამპანია იმ ადამიანების დასარწმუნებლად, ვინც ჯერ კიდევ ურჩოფობს და ვერ წყვეტს აიცრას თუ არა. ესეც ერთ-ერთი მიზეზი შესაძლოა იყოს. მეორე, ალბათ, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის გაუმჯობესება თვითონ უშუალოდ ვაქცინაციასთან დაკავშირებით და ამ მიმართულებითაც არის გარკვეული გეგმები იმისთვის, რომ ადამიანებს არ ქონდეთ დაბრკოლება ამცრა პუნქტამდე მისასვლელად. და ამისთვის უფრო პროაქტიული კამპანია იგეგმება, რომ დიახაი, რამდენი გასულ კვირას გამყრელიძემ განაცხადა, რომ აქამდე თუ მოქალაქე ამცრალ პუნქტში თავად მიდიოდა, ახლა შეიცვლება სტრატეგია და სპეციალური ჯგუფები თავად მიულენ ვაქცინაციისთვის მოსახლეობამდე. ანუ რა იგულისხმება ამაში და როდიდან დაიწყება ეს პროცესი მასიურად? დიახ, ესე რა იგულისხმება ამაში, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ვაქცინაციის პუნქტი დაემატა და ამცრა საყოველთაო ვაქცინაციის დიდი ცენტრებიც დიდ ქალაქებში დაემატა, როგორც ჩანს, მოსახლეობას, განსაკუთრებით სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას ექმნება დაბრკოლება, რაიონული ცენტრი იქნება თუ ქალაქის ცენტრში ჩამოსასვლად, იმისთვის, რომ ჩვენ ეს ბარიერი მოხსნათ და აი ეს არ იყოს მათთვის დაბრკოლება, იქნება გამსვლელი ბრიგადები. ახლაც არიან გამსვლელი ბრიგადები, თუმცა უფრო აქტიურად გამსვლელი ბრიგადები, რომლებიც ჩავლენ თითოეულ სოფელში, რაიონში და უშუალოდ ადგილზე შესთავაზებენ აცრებს მოსახლეობას და ეს კიდევ უფრო გაუმარტივებთ მათ და ეს ბარიერი, რაც იყო, თქვათ, ტრანსპორტირებასთან ან გეოგრაფიულ ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებული, მოიხსნება. შესაბამისად, უფრო ხელმისაწვდომი გახდება სოფლად მცხოვრები მოსახლეობისთვის ვაქცინები. მოსახლეობის ნაწილის განწყობა საკმაოდ ნიჰილისტურია და არ სჯერა ვაქცინაციის სანდოობის ეფექტურობის. როგორ ფიქრობთ, რამდენად ექნება შედეგი კარდაკარის პრინციპით ხალხთან მისვლას და ვაქცინაციას და აი თუ არ გაამართლა, რას აპირებთ ამ შემთხვევაში? მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში უკვე 6 მილიარდი ადამიანი არის აცრილი და ჩვენ გვაქვს საკმარისი სტატისტიკური მონაცემები იმისთვის, რომ ვაქცინების ეფექტურობაში დავარწმუნოთ მოსახლეობა, მაინც არის გარკვეული ჯგუფი მოსახლეობის, რომელსაც არ სჯერა ვაქცინების ეფექტურობის. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია უფრო აქტიური კომუნიკაციის კამპანია კარდაკარის პრინციპით, რადგან განსაკუთრებით სოფლად არ აქვს ყველა სწრაფად ომა ინტერნეტთან, ტელევიზიაშიც უფრო გასააქტიურებელია მეტი გადაცემები ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ უშუალოდ ინფორმაცია უნდა ჩავიტანოთ მოსახლეობასთან ადგილზე და ამით დავარწმუნოთ ისინი ვაქცინის ეფექტურობაში. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება საკომუნიკაციო კამპანიის კიდევ უფრო გაძლიერებას და გააქტიურებას. ფაქტობრივად საყოველთაო კამპანია უნდა ჩატარდეს და ამაში ძალიან ბევრ სტრუქტურას ენიჭება მნიშვნელობა. მედიას,
რა თქმა უნდა დაავადებათა კონტროლის ცენტრ სახელმწიფოს ცნობილ ადამიანებს, ექიმებს განსაკუთრებით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, სამედიცინო პერსონალს, სოფლის ექიმებს მოსახლეობის დარწმუნებაში. ამიტომ ძალიან ისეთი მრავალკომპონენტური არის ეს კამპანია და კიდევ უფრო გაძლიერებაა საჭირო. აი, როდიდან იგეგმება უკვე უშუალოდ გასვლები სოფლებში, თემში, უბნებში და უკვე კარდაკარის პრინციპით, რაზეც თქვენ საუბრობდით, ვაქცინაციის შეთავაზება მოსახლეობისთვის? რა თქმა უნდა, გარკვეული რაოდენობა მობილური ბრიგადებიც ახლაც დადის სოფლებში და ცრის მსურველებს, თუმცა ამას უფრო საყოველთაო სახე მიეცემა. ჩვენ აი დღესაც ჰქონდა შეხვედრა და ვმუშაობთ დაავადებათა კონტროლის ცენტრში ამის თვითონ სქემის შემუშავებაზე. ვიცით, რომ ჯანდაცვის სამინისტრო მალე დაანონსებს უფრო მეტად სოფლის ექიმების ჩართულობას და ვფიქრობ უკვე აი ძალიან მალე ოქტომბრის დასაწყისიდან ფაქტიურად უკვე ეს კამპანია გაეშვება და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ, როგორც ჩვენ, რა თქმა უნდა, ისევე ჯანდაცვის სამინისტრო. სფერო სპეციალისტებისგან ხშირად გვსმენია, რომ ჯანდაცვის უწყებას ზოგადად აქამდე ვაქცინაციის კუთხით არ ქონია აქტიური საინფორმაციო კამპანია. თუ იზიარებთ ამ მოსაზრებას და თუ იყო ასე, რომ ნაკლებად იყო აქამდე ინფორმაცია გავრცელებული საზოგადოებაში, რატომ მოხდა ასე, რომ ნაკლებად იყო ინფორმირებული აქამდე და არ იყო ესეთი აქტიური საინფორმაციო კამპანია? იცით რა, მე ვიტყოდი, რომ რა საკმარისი არასდროს არ არის და ვერ ვიტყოდი, რომ ეს 100% სრულყოფილი იყო საკომუნიკაციო კამპანია, თუმცა ვერც იმას ვიტყვიმ, რომ არ ყოფილა კომუნიკაცია მოსახლეობასთან. ამიტომ ყოველთვის შეიძლება რაღაც უფრო უკეთესად გაკეთდეს. შესაბამისად, კიდევ და კიდევ ძლიერდება და იხვეწება. ამიტომ ვერ დავეთანხმები იმაში, რომ კომუნიკაცია მოსახლეობასთან არ ყოფილა და ამის მაგალითი თების მოყანაც შეგვიძლია, თუმცა დავეთანხმები იმაში, რომ ყოველთვის შეიძლება რომ რაღაც უკეთესად გაკეთდეს და კიდევ უფრო გაძლიერდეს და საყოველთაო ხასიათი მიეცეს. თქვენი უწყება თუ განიხილავს იმას, რომ ვაქცინაცია გახდეს სავალდებულო, ამ რა შემთხვევაში შეიძლება დადგეს ამის საჭიროება? რა თქმა უნდა, ეს მარტო მხოლოდ ჩვენი უწყების გადასაწყვეტი არ არის, თუმცა ჩვენ ვიზიარებთ რამოდენიმე წამყვანი ევროპული ქვეყნის გამოცდილებას, სადაც გარკვეული ესენციური ჯგუფებისთვის, მაგალითად როგორიც არის სამედიცინო პერსონალი, მასწავლებლები, ვაქცინაცია გახდა სავალდებულო. ესეთი არის მაგალითად საფრანგეთი და სხვა ქვეყნები. ჩვენ ვეთანხმებით იმას, რომ გარკვეულ ჯგუფებში, თუნდაც სამედიცინო პერსონალში, ვაქცინაცია უნდა იყოს სავალდებულო, თუმცა რა თქმა უნდა, ამის გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში იღებს საკოორდინაციო საბჭო მსჯელობის საფუძველზე. და დღევანდელი ეპიდვითარების ფონზე როგორი მოლოდინი არსებობს შემდგომში? მეხუთე ტალღა როგორი იქნება და თუ არის მოსალოდნელი კვლავ ახალი შეზღუდვების დაწესება ქვეყანაში, როგორიც იყო მაგალითად ტრანსპორტის გაჩერება, კვების ობიექტების დახურვა, ქალაქების ჩაკეტვა და ასე შემდეგ? და ძალიან ხშირად მსმენია მოქალაქეებისგან ის ნათქვამი, რომ ჩაივლის არჩევნები, ისევ ჩაგვკეტავენ. რამდენად საფუძვლიანია ეს მოლოდინი? რა იქნება არჩევნების შემდეგ? კი ბატონო, როგორც აკვირდებით ჯერჯერობით, დღევანდელი ეპიდსიტუაცია უფრო შედარებით კეთილსაიმედოა, ვიდრე ჩვენს ჰქონდა რამოდენიმე კვირის წინ. შესაბამისად, არანაირი საფუძველი ამ ეტაპზე არ აქვს ქვეყანას მკაცრი შეზღუდვების დაწესების. ჯერჯერობით ძალიან ნელი ტემპით, თუმცა ახალი შემთხვევების რაოდენობის კლება შეინიშნება და შეზღუდვები, მკაცრ შეზღუდვებზე, რა თქმა უნდა, ქვეყანა აღარ წავა. ჩვენ გვაქვს ვაქცინა და იმედია აღარ დაგჭირდა ამ მკაცრ შეზღუდვები. ამიტომ რაც უფრო დიდი რაოდენობით ადამიანები აიცრებიან, მით უფრო ნაკლებად გახდება საჭირო მკაცრ შეზღუდვების შემოღება. რაც შეეხება მეხუთე ტალღას, მეექვსეს და ასე შემდეგ, ზოგადად თვითონ დაავადების მიმდინარეობა არის ესეთი, რომ ახასიათებს გარკვეული პერიოდის შემდეგ შემთხვევების მატება, შემდგომ ისევ კლება. ამას უწოდებენ ტალღებს,
მხატრულად, თუმცა ეს ბუნებრივი მიმდინარეობა, რესპირაციული დაავადების, დაავადებების, რომლებიც ადამიანიდან ადამიანზე ვრცელდება, შესაბამისად ესეთი ტალღური ხასიათი აქვს. ამიტომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ისევ, რა თქმა უნდა, მოსალოდნელია, რომ იყოს შემთხვევების მატება, თუმცა იმედი გვაქვს, რომ ისეთი რაოდენობით არა, როგორც ჩვენ ჰქონდა ცოტა ხნის წინ, როდესაც სოფლიოში მოწინავე პოზიციაში ვყავით და ჰქონდა დღეში 5-6000 შემთხვევა. ამიტომ, რაც უფრო მაღალი იქნება ვაქცინით მოცვა მოსახლეობაში, მით უფრო მსუბუქად გადავივლით შემდგომ შემთხვევების მატების პერიოდს და მით უფრო ნაკლებად გახდება საჭირო სხვადასხვა ტიპის შეზღუდვების შემოღება ქვეყანაში. უღრმესი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, მადლობას გიხდით ჩართვისთვის, მაყურებელს შევახსენებ, დღის ამბების სტუმარი იყო ანა კასრაძე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან. ახლა გამოშვების დასრულებამდე ვნახოთ ამინდის პროგნოზი და გავიგოთ, როგორი ტემპერატურაა მოსალოდნელი მომდევნო დღეებში ბორჯომსა და მეზობელ ქალაქებში. ასეთი იყო 30 სექტემბრის დღის ამბები. მიმდინარე სიახლეებს გაეცანით ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.